ნადირი ვარ, ნადირი. ვაიმე, ვაიმე. აღარ დედის თქმა ხდებოდა, მე კი არა. მული უჩდიებ კიდევ. ბევრი სექსი იჟური ზემოდან და წაკუზული. მერე სექსის გარეშე სიმღერა ჩათვალეთ, რომ არაფერი ეხა მაგაში ვერ აკყვები, ეგ ცოტა დამავიწყე. Samurai sword on my back. You don't know how to act. Maybe you should relax. Maybe you should relapse. Just kidding. საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის ეროვნული ნაკრებების ისტორიულ მატჩამდე ერთი დღით ადრე ჩვენს გუნდს საკვანძო ფეხბურთელები გამოაკლდა. ერთა ლიგის დივიზიონის ფინალში კორონავირუსზე დადებითი ტესტის გამო ნაკრებს ხვიჩა კვარაცხელია და ლევან შენგელია ვერ დაეხმარებიან. ჩვენი დედის დედას ვართესავდა მოდის, ვართესავდა. შენ ახლა ძუძუებზე მიყურებ? მე ამას არ ვსტადებ. დავტესტოთ? უფს, მიყურებდი. დიშხილი მომივდეს, ასე რომ ეტყვის. ერთხელ ვარ მეზობლის სახლში. დედის გვარი მოუტყა ტიტველი ვარ. დანა ამაში. რა ვქენი ახლა? 20 წუთი არ გას. თუ სამშობლოსგან გავიწირებით, თუ ხალხისგან გავიწირებით, რა ჯანდაბად გვინდა ან პარლამენტი, ან მინისტრობა, ან ცხოვრება, ან ქონება, მეტი რა უნდა მივიღოთ, იმაზე მეტი, ვიდრე თქვენი ტაშია, თქვენი სითბოა, თქვენი თვალებია. ამიტომ ჩვენ მზად ვართ თავგანწირვისათვის, ოღონდ თქვენ იყოთ კარგად, ოღონდ ჩვენი ქვეყანა წამოდგეს ფეხზე. მაშინ მტყვანის დედა ბაზარი ამას ვერ დაარეგულებს, ბაზარი არა. მაგრამ ბაზარი თუ არა, ბაზარი ამას ვერ დაარეგულებს, მაშინ რაღაცე ვბაზრობთ ჩვენ. და თუ ჩვენ ვბაზრობთ იმაზე, რომ ბაზარი არა, ამას ბაზარი ვერ დაარეგულებს, მაშინ რა ბაზარია, რა ხდება? რაო? თუ რამე გამეგოს შვილი ვიკო. Why does my heart ჩვენ წარმოგიდგენთ ორ განსხვავებულ ქალს ერთსა და იმავე სიტუაციაში. Oh man, I'm stuck. ორი განსხვავებული ქალი პარტნიორთან პირველი სექსის შემდეგ. Hey step bro, I'm home. No. No. ოღონდ ჩვენთვის სიყვარულისა, მაგრამ რაღაცნაირ სიმბოლური Ready to see I'm all you need. You're a drunk, you're a fool. I'm insane, so right for you. შენი მუშაობისგან იღებს სიამოვნებას, ასეთი სულ ორი პროფესია არსებობს. აღარ დავაკონკრეტებ რომელები. სიცოცხლე მე ვიკლავ თავს, მაგრამ რა ფერ მე ვიკლავ. სიმაღლეზე ვიდე და გადმოხვდე. მე შინია სიმაღლესი, თავს ჩამევიხჩო. მაგრამ რო გევიგუდო? სალამ ალეიკუმ. ალეიკუმ ასალამ. სალამ ალეიკუმ. კომპანია იმედი მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის. გაუხმაურებელ ისტორიებს, დაზარალებულები და გარდაცვლილები დღეს თავად მოყვებიან. რანაირად? იცით რა, ზომას მნიშვნელობა არ აქვს, თუ ზომას მნიშვნელობა არ აქვს. სიგრძეს და სიგანეს ნაცებს გეყოფათ. რან თქვენ გჭირდებათ ეხლა სიამოვნება და გართობა. დამიბრუნე კანონი! დამიბრუნე სამართალი! შევეცდებით დაგიბრუნოთ, რის დაბრუნებაც შეიძლება. შევეცდებით. დამიბრუნე! უღრიალებ! კარგი. ამისტები, იმისტები, საქართველოისტები. ვიხუმრე. ალბათონ თაკო ჩარგუას დიდი ხანია ვაკვირდები. Star. მუსულმანები. მისი პრეზიდენტი არც იქ დაჭრილი. ვაჟა! ცხოველების რომელ კლასს მიეკუთვნება საქართველოს და რამდენი ფერია საქართველოს და გამეკეთებინა მე ამ ბავშვებთან, აი მითხარით. დაიწყებოდა ყვირილს, ჭიჭყინს, ჭაჭყალს. You claim to be a player, but I fucked your wife. We bust on bad boys, niggas fuck for life. Plus Puffy tryna see me weak, hearts I rip. ჩემი როგორც მთავრობის ხელმძღვანელის ძირითადი ვალდებულებაა მოქალაქეების ჯანმრთელობა და სიცოცხლეზე ზრუნვა და არა თქვენს პოპულისტურ კითხვებზე პასუხი. შემდეგ. Get back, motherfucker, you don't know me like that. Get back, motherfucker, you don't know me like that. სინდისი თუ გქენჯნით. დაფიქრდეს დედა. Ვიჟო, შენ ჩემო ვიჟო, ვიჟო, შენ არანორმალურო, შენ ჩემო ვიჟო, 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 შენ 20 კაცი გამოვიდეს და დავიხსნათ მამული. გაპლარუმანი ვირებ. კარგი რა ირაკლი, გასქურა არ იცი რა არის. რა არის აბა ხო მაგარი ხარ, რა არის? რა ეხა მას არ იცი გასქურა რა არის? აი რა არის, მითხარი. რა ეხა ვიგეტყვი? მითხარი. წინადადებაში გეტყვი. მითხარი. აი მაგალითად ცხენმა ბალახი მოძომა და გასქურა. მე ჩემი პროგრამა მინდა მოგახსენო და მინდოდა რა მეთქვა დღევანდელ დღისთვის, რომ საქართველოს ის რა ქვია ხო, ნუ საქართველოს ბოდიში ერთი წუთი დავალაგე პას მე ეს 헷갈리게 하지 마. 저기 와. My name is. What is your name? Thank you very much. 1, 2, 3. შოტა რუსთაველი ცი ვინ არის? შოტა რუსთაველი. რო წერავდა. შოტა, რა თქვა? ლექვი, ლომისა. სწორია. आजा डूब जाऊं तेरी आंखों के हुस्न में। ბრივ საავადმყოფოში გარდაცვლილები აერიათ და დაღუპული ქალის ოჯახს მამაკაცის ცხედარი გამოატანეს. მიცვალებული ჭირისუფალმა ადგილზე არ შეამოწმა. სახლში სხვისი ცხედარი რომ მყავდათ მისვენებული მხოლოდ მაშინ გაიგეს, როცა გარდაცვლილის გასაპატიოსნებლად მეზობელი მივიდა. მე ახლა მიცვალებულისთვის მეთქვი პატიისაცემ და გავალა თქვა მეთქვი და ჩავაცმე მათქვა და მერე მივედი და დაბრუნდი უკანა მეუნება ისა ქვია მიკევი რომ რატო თქვა რატო და კაცია მოყვანილიო კაცა რა მინდა მე კაცია მოდი თქვენი დედამოთხრა სერგუალურზე და უკრაკეთ ხო სერგიო სად ციხინე რო გაიქცეო სად არისო დღეში ვარ ვთქნავ მუდერს. ვინ რა თქვა რომ ეს ცხოვრება დიდია. ვინ რა თქვა დედასაც შევეცი, ვინც თქვა და თქვენი დედაც მოთქვა. რა ხდებოდა გუშინ? აი თქვენი სახლია. აი როგორ არ ვთქვა, დედის თქმა ხდებოდა, მე კი არაფერი. და მანამდე თავი გააჯვით. ხო თქვენი სახლია. დაღარ გააჯვით მეთქი სანამ.